arșelțuanet, ჩვენი tradiția, am șarot uvit, arăți informația lui Vatodot, pentru că nu mi-e zale zimea masala, nu mi-e să stres, va pe hnut. Mina Gitfratrom, Rogur Chans, Sakartveloshi, Gazi, Chamuhalib de Rogurts, elitarului politicului corupției, Scaro, da, politicului terorist instrument. Cam unde sunt gaze, e mare, va fi un supremat, cam din drevașiți, dar politicul e bucurat, se gheam că vedem la șuibașiți. E zalean zimera mare, sunt lăsat să-ți hlava în bucur, gram, colo perioade am să dați tulips, dați trebuie zura în joaniate, me arțis vicerea în zura în joaniate, gaz de gaid budă, e armul genelia, mi-tu provici zalean pe uriram, dar armul genelia, am tavi moicle, am gaz de gaid budă, când e să nu vede experte, va turni la nasclimia șurii. S-am zuharul rom, s-a arătat da da mene vei gudebien, am ascheli suplibasia în bubsta, când e ufru s-am zuharul rom, am opoziționereps, ato mandamainz da e cadena e gazi, ar tu e uzuis mato opoziționereps e gazi, hoela uzule e sam gaz, garda opoziționereps e rucans, e se zdava picrebelie. Med rest cu el, s-ar mogi gând, cu el gaut albatul cu documente, Saris, erti chanazeris, aseti aris uavri. Magram erti chanazeris, bolo periodis, mogecit, zimie chertuis, era primul vesit, care bi șulep samogic mitaven, da șem ciheși chagal cups prezidenti. Stigdili gismensta gerudeva. Am asekla mogcer, sadamiani, kviras, tilis, epsats. An, telegami suzinare, an, specialul sa pulis armogenali, an, ce-o tatui trunoebi, Vian de Vian de Antui Trunavi, ce am avut de la țara lui Zumă, dacă am avut de la țara lui Zumă. Incognitul e vid ca ai sopra pe noi. Dacă ați met incognitul, mi tu pro avan o vera vișurie. Sigi, șem dugomi, șem asuhevevi, șem amug bugaven, vera vinda, vera peri ve ghișurit. Nahi traga mutkmevia, șem ghi pasuhev stig dilida, meti era peri. Dar oțat se umne virom, Dame la parage telefonze, zadeva, șepte, vinha, rasa nu adge, raginda, se ghi pasu chiar sub șase pili dacă la parage va, da, se ghi uțați polo ce mi-e sicurom, se pili sa armeșini ada, trebuie să-i andu bizdre, dar mertva și gintu sa sa cacate, pe une vor ugerchi de tot sos halihar, nu zale în mare da sunde, ba șeni si tot schleda, me colo ce mi-e polo pasu chiar, rumug zamiru, mertva și gintu sa. Cam o gajam te lut. Nu aș care arua să te ia de mine, vii avat cu febriari. Unde, în marcat sunt de șuele voastre, didi, ai gulis, chivili tu am o frumosul, cartul de mine, s-a se țit, trebuie să arta unde spiritan, nu să-ți cu aia. Ce am zis, vin țarunda e cu sigi, rasa țarunda țarunda din zdeu, rogul țarunda zunde zvinme. Mi-a cam sau profim, și pa se vebze de aim, epitete bze romite, ce-mi cobili vor. Am pierdut nebisega, nu am colot pacte bze gausui hazi, mă grau. Nu ჩვენ ესე იგი ოპოზიცია და ყველანი რო სულელები ვარ, ბრიყვები ვარ და ერთადერთი პრეზიდენტია, რომელიც აი ჯგუითა სავსე და გატენილი, ნუ ეს ამი სავსეა ყველაფერი, მაგრამ მერტვა უახმაროთ და ვისაც უყვარ სააკაშვილი, არ მეუძვია ხოლს გიყვარდეთ, გააგზელეთ ეს სიყვარული, რასაც მოიგებთ დაინახავთ, ძალიან ბევრმა ეს უკვე ნახა და თქვენ ახაც უწუნოთ თემები ხართ, მე ამ საკითხში ვერ გიშვით. რაც შეეხება მეორე დოკუმენტს, რომელიც დღეს აქვს წარმოდგენილი, ისევ გას უკავშირდება და ეს არის Americii și alte muștate, el ce s-a hrăzit în regulă. Tu când cagi cu de vată, și el vrea să-ți gau cu de sapă, înțeleg, să o mie jos, mă grăb. Am înțeles, tavarii s-a putut zuli, are sisu, are marto isrom, America, democrație și curat gamu o scadă, poate să fie supleva. Are marto isrom, ca de aerom, digom și s-a hrăbit, iar s-a șerit bun, el supleva, se zameric, s-a șoale, vidi, gavi, ghet, de americis. America și cadrele municipiului, țara pe noi, armii sunt bitrom, siharul lui Scucia ar se vopsa, iar tot siharul lui Scucia ze, feșele bolilor sunt ahle vreun mai apta, șele bolilor sunt ahle vreun mai apta, șele America le magada ele este, nu America și cașul lui Pilmi și Antun Gafte, ce sunt tristul lui. Arame după Pilmele, si alții erau lismițari, tavare s-a putut zveli, cu romele s-a un text daimă de bai, Isrum, America și Erte Mulistate, vis prezidenti Gamon de dat cu Arum, Merogurs prezidenti, Virev, Asuhis Gheblubas, da Virev, ce mi-e bocfenderis, tavar mi-e martulebat, imasrum, sakartveloshi, pesaihus, tavisupali, de sađaruihus. Me aseti ganshadeba, americii prezidenti, Kennedy și Lum, ar mumi smenia, Kennedy sconda presa să ne gasi ganshadeba, aseti ganshadeba, americii și RTU, stadevis, trebuie de urmă prezidentul. Sori de sari s-a pus eu de rum, mi-e martul, prezidentul, mi-e martul, America sta utratru, atonebu,
თქვენ ამერიკელები როგორ შედულობთ დგას, ვის გან შედულობთ, ვიცით, რა ფაში შედულობთ. ვიცით, სომხეთი, აზერბაიჯანი, ვინ როგორ ყიდის, ვინ როგორ შედულობს, არ ვიცით საქართველოს როგორ შედულობს გას აზერბაიჯანისაგან. Და აქ არის მინიშნება ძალიან სერიოზული ერთი, რომ 1 მილიარდ კუბამეტრს, ანუ საერთო მოხმარების 75-80% გას საქართველოს პრაქტიკულად იღებს უფასოდ. 27 დოლარი, ანუ 5 თეთრი 1 კუბამეტრი. 1 კუბამეტრი თუ 5 თეთრი ჯდება 51 თეთრად, რატომ ყიდით ამას თვითღირებულება თუ ჯდება? რატომ ყიდით მოსახლეობაზე და მეწარმეებზე? რას მეგუძვით ამას? თქვენ მდიდრდებით ხელისუფლების წარმომადგენლები, გაზი გეხმარებოდ რომ გაგუდოთ თქვენი პოლიტიკური ოპონენტები, მეწარმეობას ანგრევთ, აქცევთ და მოსახლეობას ანადგურებთ. აი ეს არის ძალიან ძვირი შეფასება. Ანწერული ჩვენი მთავარი მოთხოვნა დაგეხმაროს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი სამარცხვინო ამას რო წერს მეგეუნებით რომ ეს ჩემს როგორც ხათვისაც სამარცხვინო წერილია რომ წერთ რომ მოგეხმარე რომ გაზი როგორ არის გაფორმებული საქართველოს ხელისუფლებამ რა მოაწერა ხელი ამერიკასთან იმის გამო რომ თქვენ ინდექით ამ საქმის სათავეებთან მეხმარებოდით და მიიყვანეთ რა ბოლომდე და გაგვაგებინეთ როგორ არის ხელმოწერილი რა ფასში არის ხელმოწერილი გაზის შესყიდვაზე ამერიკასთან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მე მინდა ზოგიერთი რამ კიდევ თქვა დამატებით აზერბაიჯანთან ერთად ეს დამატებით მინდა გითხრათ ზოგიერთი რამ. ეხლა თქვენი გითხავთ. კი მაგრამ თუ ასეა და ამდენ წერილს და რამეს იღებთ და უამრავი ზარი არის მის მიმართ. მე ვანო მერაბიშვილის იმედი ვისაც აქ გქონდეთ. მე არასდროს ამოგანოს მით უფრო მაგალითებს გეტყვით და კონკრეტულ საკითხს ძალიან სერიოზულს. ორჯერ როდესაც თქვი 1999 წელში რომ საპრეზიდენტო არჩევნებში მიიღებთ მონაწილეობას, ორჯერ მოვხდი ოქტავე საეჭვო ავარიაში. მე არ ვამბობ არავის არაფერს არ ვაბრალებ, მაგრამ ვამბობ რომ საეჭვო იყო. როდესაც ერთხელ სააკაშვილი, მაშინ იუსტიციის მინისტრი იყო, მოვიდა ჩემს სანახავად საავადმყოფოში, ერთადერთი რამ ვთხოვე, რომ 1 თებერვალს ვამარია მოხდა, გზაზე რომ მოვდიოდით, 1 საათით ადრე ტელეფონზე დაურეკა მძღოლს, ვიღაცა, ხმარ გასცა, მოგზდებდა ჯიპი, ვხედავდი რომ იმ ჯიპიდან დაგვირეკეს, არ დაგველაპარაკე, ესე იგი დააზუსტეთ ეს ტელეფონი რა, მეტი არა, თქვენ წარმოგიდგენიათ რომ რა პრობლემა იყო, რომ ხელის ტელეფონზე ეს დევს პროკურატურაში რომ დაწერეთ მაშინ ჩვენ ისე იქაც დევს ეს ვეუბნებით რომ დააზუსტეთ რა ხალხო რომ ვინ დაბირეკა ტელეფონზე ეს არ არის დაზუსტებული როგორ უნდა ეგო ან ასეთ მაშინ იუსტიციის მინისტრი 4 იანვარს 2004 წლის ჩემს საფთან აფეთქდა ბომბი დააბრალეს ასანაბაშიძეს რომ იმან გამოგზავნა ხალხი რომ საქართველოსში პოლიტიკური დაძაბულობის მოხდენა უნდა და რადგან მაშინვე პრეზიდენტობის კანდიდატი ვიყავი. დღემდე როგორც თქვენ არ იცით, ვინ არის ის, გამოვიდა მაშინ პროკურორის შინაგანსა დავაპატიმრეთ, დავიჭირეთ, მიამაფეთქეს, ჩემი სიღობე მოანგრიეს, დედა ჩემი მძიმე მდგომარეობაში ჩავარდა, ყველანი და მე არ ვიცი ვინ არის. ერთხელ დაკითხვაზე არ ყოფილვარ, ჩემთვის არავის არაფერი არ უკითხავს. აი ეს ხელისუფლებაა დღეს ვისაც მოგწონთ თქვენ. კარგი, თემურ შაშიაშვილი არ მოწონს ამ ხელისუფლებას და მარტო თემურ შაშიაშვილის ექცევიან ასე არაუშავს, მაგრამ გაგუდულიც ბევრია და ბევრს გაგუდავენ კიდე ამ ქვეყანაში თუ ასე წმარათა შედათ ვიქნებით. შემდგომი ფაქტი. 2005 წელში ჩავედით წინ საქართველოს წავიდა მაშინ ზუგდიდში. ესე იგი ზონდერბრიგადები დაგვახვედრეს. დარბაზში პროფესორი, აკადემიკოსი კაცი ცემეს. დავწერეთ რომ რა ხდება ეს ყველაფერი? იმის ერთი პასუხი არ მიგვიღია. კარგი, იმის შემდგომ 2006 წელში გაძარცვეს ჩვენი ოფისები, წაიღეს ყველაფერი. ირაკლი ბათიაშვილი წინ საქართველოს დაბრუნდა და დააპატიმრეს. ვამბობთ რომ წაიღეს ჩვენი ისინი ხო ისინი რა ქონება, წაიღეს აი ისინი კომპიუტერები, წაიღეს ყველა ჩანაწერი. და გითხარით, დღემდე პასუხი არ აქვს ბატონებო, მიღებული არის თაობაზე. აღარ უსაუბრობ იმაზე რომ ძალიან ბევრს რა შეურაცხყოფა მოუყენებია ქუჩაში და ერთი რამ მინდა ერთი მნიშვნელოვანი რამ მინდა კიდევ თქვა რომელიც აქამდე არ გითხოს თქვენ იცით რომ მე საუბრობდი ორი რამ გამოვიტანე თქვი ჩვენ რომ ერთი მოლაპარაკება რომელიც ტუნელში შედგა შევარნაძის ხელისუფლებასა და ხელისუფლების წარმომადგენლებსა და მაშინდელ ოპოზიცია სააკაშვილის შორის იქ ამის მთავარი ამ შეხვედრის მთავარი მონაწილე და მთავარი ინიციატორი ამის იყო ბატონი ჯინჭარაძე. ჯინჭარაძე ცოცხალი არ არის. აი ახლა ვამბობ მთავარს. ამობა ჯინჭარაძე. დიახ, ცოცხალი არ არის. სამმა პიროვნებამ მოისმინეთ ჩვენ ევროპაში ინფორმაცია ჟვანიას სიკვდილთან დაკავშირებული, რომელსაც მე ვსაუბრობ. ერთი იქედან ცოცხალი არ არის უკვე. მეორეს აუგზავნეს საქართველოში ჩამოსვლა და ეს გააკეთა ბიძა
prezidenti zbica, da me sa me varmele. Vi me orim. Me vabire, vi mongjashe, mi uvide rumens gardaculenia, mi armi da madgare ishe, mi turom arvici presoguria da utkha da amaze, zalian seriozuli, mi turom. Ortave tanac eseni ruseci. Ruseci. Tkvenici zalian kargat, rogur seriozulat, Arian, საქართველოს მეწარმეობაში, კარგებს გენერლები და იმიტომ გვაბრალებენ ჩვენ და სხვავენ მესა ამას, რომ იციან ძალიან კარგად, რომ თვითონ არიან დაკავშირებული. კარგებეთი დაიწყო სააკაშვილი, კარგებესთან არიან დაკავშირებული და კარგებეს გენერლების ხელშია საბადოები, როგორც კი ჭიათურას ესტაფონზე რაიმე სახსენები, იქვე გენერალები და იქვე არასანია. კარგებეს გენერალი და ნორთავე გენერლები არიან. კარგებესი და ბიძარათი და მეორე კიდე, რომელსაც მე შევარნაძის დროს გადაუდეკი წინ და არ შემოუშვიდა. მე ვიმეორე, რომ საქართველოში ტერორიზმი ძლიერდება, ძალიან მძიმე მდგომარეობაა შექმნილი. ბოლო ფაქტები ამას ადასტურებენ. სააკაშვილის დროს ნაცაზმელებს ხდება ყოველდღიურად, უკვე შიში ეთქობა და გუშინდელი გამოსვლა ეს ტერორის შემადგენელი ნაწილი იყო. დაჯდა ამ ხცოვან ადამიანებში, რომელთა თაობების მიერ აშენებულ სკიდიან. აი აგერ ის კოდუებს აქვს ნაკიდი იმ თაობის მიერ ესე იგი ნაკიდი აგერ აშენებულია ეს შენობები რომელიც აქ არის სასტუმრო საქართველოს რომელიც იყო თავი და რა კოდუების ნაკიდი არ რამდენი შენობაა რომელიც ჩვენ პირველად გამოვქენდა და შემდგომ სხვა გაზეთებში გამოქვეყნდა რა შენობების პრობლემები გახდნენ ესენი მე გუშინდელ შეხვედრასაც ვთვლი ტერორად იმის გამო რომ სექტემბრამდე მაცადებ და სექტემბერში ასლარს მოგცემთ რომ სექტემბრამდე რაიმე არ მოხდეს ამ ქვეყანაში ეშინიათ კრების ეშინიათ პოლიტიკური აქტივობის ეშინიათ იმის რომ ჩვენ გენოციდზე ვაკეთებ ძალიან სერიოზულ ამას ეშინიათ გასთან დაკავშირებით აი აქ ამაქვს კიდე ერთი მასალა ესე იგი კორუფციული აფიორები ხელისუფლების რომელიც უკავშირდება სწორედ ენერგეტიკას და იფასებს რომელიც ბოლო პერიოდშია საქართველოში და ასე იგი ასოხი ჩემი არის პრეზიდენტის გუშინიდან გამოსვლასთან დაკავშირებით აი დღეს უეფერები ბატონო პრეზიდენტო თქვენ აი ამ უკროს თაობის წარმომადგენლებს. კი ბატონო, თქვენ არ იყავით 80 წელს გადაცილებული, არა ვინ უნდა, მაგრამ დავნებეთ ამას თავი. თქვენ 100 ჯერ ხო გაიზარდეთ, გაუზარდეთ ხელფასი მერს გამგებებს. 100 ჯერ. 6 ჯერ მეტად ხო არ გაზრდილა პენსია. სად არის ლოგიკა? თქვენ ხომ ვიცით, რომ 400 ლარია საქართველოში საარსებო მინიმუმი. რა პენსიონერებს პენსია? თქვენ ხომ ვიცით, რომ საარსებო კალათა რომელიც უნდა მიიღოს ადამიანმა ამერიკელების გაქვით 1400 ლარი ჯდება. რა პენსიონერების პენსია? ის 100 ლარი უშველი, თუნდაც ამაზე რომ მოსწავლა. თქვენ რატო იღებთ 30 და 40000-ს? გუშინდელ გაზეთში ნახეთ, ესე იგი წინვალების ორდენი რო გადაცანო, ეს ორდენი ხო განადგურდა უკვე აი ბოლო პერიოდში სოროსის თავარ წარმომადგენლის ბატონ დარჩიაშვილს, მისი ოჯახი შემოსავალი ნახე გასული წელში და 160000 ლარი აქვს მიღებული ოჯახს. გაზეთშია გამოქვეყნებული, მე ხო გაზეთის ოფიციალური ინფორმაცია დავარაო. ვინ არის დარჩიაშვილი, რომელსაც 160000 ლარი აქვს ქვეყანაში? და ის ვინ შექმნა ყველაფერი, ისაცაც ყიდის ეს ხელისუფლება და 80-90 ლარი აქვს და 100 ლარს აკადემიამ კიდე არ უმას. როდესაც ყველა მიცის, რომ 2 დოლარზე მეტი შემოსავალი, ვისაც გააჩნია დღის განმავლობაში 2 დოლარზე ნაკლები, ის არის ზღვარს მიღმა და ესე იგი სასიკვდილოდაა გაწირული. საქართველოში ხო ამაზე ნაკლები გააჩნია, მით უფრო ფასები როგორია და როგორი მძიმეა. საქართველოში პოლიტიკური ტერორი გაძლიერდა, ძლიერდება, ამ ესე იგი გაზაფხულზე ალბათ კიდე უფრო გაძლიერდება. ჩვენი დღევანდელი გაცხადება სწორედ იმას ეხება, რომ გამოზაფხულდეს ქართველთა გულებში და დავამთავროთ საქართველოში პარპაში ნაციონალური მოძრაობის და ნაციონალური ოკუპაციისგან გამოთავისუფლოთ ქვეყანა. აი ამას პასუხობ მე ყველა იმას, ვინც აი ესეთ SMS-ებს გიგზავნის, ვინც არ უნდა იყოს შორებელი თუ ახლებელი, ყველას ვეუბნები რომ გეშინოდეთ არა სააკაშვილის, არამედ გეშინოდეთ ღმერთის.